ოკუპირებულ ტერიტორიების გარდა დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა აქცენტი ამერიკის ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით გააკეთეს. ყველა მინისტრი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ამერიკამ დაადასტურა, რომ ის არის მნიშვნელოვანი საიმედო და მყარი პარტნიორი საქართველოსთვის. გარდა ამისა, მინისტრები აღნიშნავენ, რომ მაიკ პენსის მხრიდან ხაზგასმა ოკუპირებულ ტერიტორიებსა და ქვეყნის მიღწევებთან დაკავშირებით იყო უმნიშვნელოვანესი. მინისტრები ასევე ხაზს უსვამენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ხაზს უსვამს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველო ვითარდება სწორად, როგორც უსაფრთხოების ნაწილში, ასევე ეკონომიკასა და ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. სამი ძირითადი მიმართულება იყო პრიორიტეტული. პირველი, ქვეყანაში და რეგიონში სტაბილურობის და უსაფრთხოების უზრუნველყოფა. მეორე, დემოკრატიის კონსოლიდაცია. და მესამე, ბუნებრივია, ეკონომიკური კეთილდღეობა. მიღწეული პროგრესის დაფასება გახდათ ერთ-ერთი მთავარი მიზანი ბატონი ვიცე-პრეზიდენტის ჩამოგზავნების, რომელმაც აბსოლუტურად მკაფიო და პოზიტიური განცხადებები გააკეთა და თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იყო და მომავალში უფრო მასშტაბურად იქნება საქართველოს გვერდით. ეს იყო